აი უბანია, რაღაცნაირ ეს რა არის? რაღაცნაირი აურა კია, მაგრამ ეს ვის გასაღებია? ვინმეს კითხავ? ვინმეს კითხავ? გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო, ეს თქვენი გასაღებია? არა. რა ზეყვარელი ძაღლი ხარ? ეს შენი ხო არ არის? ვიხურე, კაი. ია? არა. ვა, მე გამარჯობა, ეს თქვენია? თქვენი გასაღებია? არა. აჰა. ეს თქვენია? არა. უკაცრავად, ეს თქვენი გასაღები ხო არ არის? არა. აუ, მგონი არა, ისი არ არის. ამ ბიჭისთვის ამ მიკითხია. მოიცა, ეს თქვენი გასაღები ხო არ არის? არა. არაფერი არ ვიცი მაგ გასაღების შესახებ. აბა, ვისი გასაღებია ნეტა? გამარჯობა. აი, ნიავე მეგობრებო, კაკი. მოდი გამომძიებლობის გუნდი შევქმნათ, არ ვიცი ეს მისია და მოდი ესეც გამოვიძიოთ. შენ რათია? მე სანდრო. მე თოკა. რამდენი წლის ხარ? მე 9, შენ? მე 10. აი გინდა ამ ბიჭს შევთავაზო. აქ შენ ჩვენ გუნდში გინდა? აქ არა არა. აქ ხო შეიძლება ჩვენც ვიყოთ? აა, დიახ, როგორ არის? აი, შემოდი. რა ქვია? მე ნიკოლოზი მქვია, ნიკუშა, ნიკა. რა მე თოკა. მე მე სანდრო. აი, ამას კი გაბრიელი. კარგი. არის მე რა ისინი დავაბადოთ გუნდში. აქ მოდი თქვენც იყავით ჩვენ გამომძიებლების გუნდში. არ ვიცით ეს გასაღები ვისია და გამოვიძიებთ. ვისია? არქი. კარგი, წამოდით იქით წავიდეთ. პატარა სახლია. ხო, შეიძლება მიტოვებულია, შეიძლება რა ვიცი. მეტი რაღაცა იქნება. თქვენ შემოხვალთ თუ არა? ნუ ჩვენ გავჩერდებით, იმიტომ რომ ახალი შემოსულები ვართ. კარგი. არა. ე, რაღაცად გამოიყურება ჩვეულებრივ სახლი. მოდი შევიდეთ. ეს კარები ხო არ შვება? არა, რატომ? მოდი იმაზე ვნახოთ, მოდი. აი ამაზე ვქნათ. კარგი, წამოდით, წავიდეთ, ეს ვნახოთ. არა, ამას მგონი სახელური არა. აი, აბა, მაგ ჩაკეტილია. ამაზე არ არა, აქ ამაზე. აი აქაც არის. აი ოთახი. მოიცა აქ ჯაჭვი აქ. უ, სია. არ შეხვიდე. არა, ჩაიკეტა. კი არ გვაქვს. არა. არ იღება. არ ვიცი, ვცდი გაღებას. დამეხმარე, უკეთე მომექაჩე. არ იღება. ეს რა არის? გასაღები. იპოვე? იმედია იმუშავებს. სანდრო, გასაღები ვიპოვეთ. არ შეგეშინდეს? აი, სად შეურჭო? არ ვიცი. სახელურის ქვემოთ ცადე. კაი. ე, აბა ეხლა ცადეთ. გაიღო. მადლობა გამოსვლისთვის. რა გჭირს? ბიჭო, შეიძლება შეეშინდა და მაგიტოა ეგრე. სადაა? არა, არ შეგეშინდეს, სახლშია და რაღაც ოთახი იპოვა. ეტყობა შიგნით ათვალიერებს. სანდროს რა სჭირს? არ ვიცი, რაღაც იქიდან რო გამოვიდა, ცოტა ფერი შეცვლილი მქონდა. მგონი გვატყუებს და მონსტრივით იქცევა. ვითომ მონსტრია. გაიქეცი. რა? ო არა, მგონი ძრება. ძალიან ეშინია. სკეით სურთავს. არა! დახდება. ყველაზე საშინელი დღეა დღეს ჩემ ცხოვრებაში. არა, ნიკუშა! არა! ეს რა ნაბიჯების ხმაა? ძალიან მეშინია. აქ ავიხედო. მალე ჩავიდე. ავიხედო, ძალიან არა! სალომეც დარჩა, მე მასაც მოკლა. რა ხდება?.